10 წლის ბიჭი გაუპატიურა დაახლოებით 30 წლის მამაკაცმა კახეთში. შემთხვევა გურჯაანის რაიონის ერთ-ერთ სოფელში მოხდა. რაიონული პროკურორის განმარტებით ბრალდებული ნასამართლებია და გავრცელებული ინფორმაციით ციხე ამნისტიის შესახებ მიღებული კანონის შედეგად წლის დასაწყისში დატოვა. დანაშაული გასულ თვეს მოხდა, თუმცა ბავშვის მშობლებმა სამართალდამცველებს დაგვიანებით მიმართეს. Საქმე ხება გურჯაანის რაიონის ერთ-ერთ სოფელში არასრულწლოვანს მათ განხორციელებული სქესობრივი ძალადობის ფაქტს. ამ ეტაპზე საქმეზე საგამომძიებო მოქმედებები ტარდება, მიმდინარეობს მტკიცებულების მოპოვება და შესაბამისი ერთობლიობის არსებობის შემთხვევაში მტკიცებულები საქმეზე აუცილებლად იქნება მიღებული შესაბამისი გადაწყვეტილება.